ერთ დღეს კუჩაში ძველი ტელეფონი ვიპოვე. საერთოდ არ მინდოდა მისი აღება, მაგრამ ვიფიქრე, რომ პატრონს გავახარებდი. ბატარეა სულ დამჭდარი იყო. ჩემი ძველი სმარტფონის დამტენი ვიპოვე და შევაერთე. როგორც აღმოჩნდა, ტელეფონს პინ-კოდი არ ჰქონდა. ამიტომ პირდაპირ კონტაქტებში შევედი, რათა პატრონის რომელიმე ნაცნობს დავკავშირებოდი. მობილურში მხოლოდ ერთი კონტაქტი აღმოჩნდა, ისიც სახელის გარეშე. გადავწყვიტე ამერიკა, მაგრამ არავინ მიპასუხა. შემდეგ შეტყობინება მივწერე, ოდეს მე ხომ წაიკითხავდა. ხის განმავლობაში საერთოდ გადამავისა ტელეფონის შესახებ, სანამ ვიღაცამ პასუხი არ მომწერა. ხამის 2 საათი იყო, მან იცოდა ჩემი სახელი. თავიდან შემეშინდა, მაგრამ შემდეგ გავიფიქრე, რომ იქნებ ტელეფონის პატრონსაც ნიკა ჰქვია და შეტყობინებას უპასუხე. სკარზე გაგუნის ხმა გაისმა. სადარბაზოში გავიხედე, იქ არავინ იყო. ძალიან შემეშინდა, მისაღებში შევედი და სავარძელზე დავჯექი. გადავწყვიტე გადამერეკა და ვინც არ უნდა ყოფილიყო საკადრისი პასუხი გამეცა. ჰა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 ჰ